ექსელში წინა გაკვეთილზე ჩვენ მარტივი რაღაც შევასრულეთ დავალება მარკეტის მაგალითზე, იქ მაგალითად პროდუქტის შეძენა გაყიდვაზე და მე ნაშთი გამოთვალეთ, პლუს მოგებაც გამოთვალეთ, ანუ ასაღები ფასი ვიცოდეთ, გასაღები ფასი და მოგებაც გამოთვალეთ, იქ დღეგეც გამოთვალეთ, სუფთა მოგებაც გამოთვალეთ და ასე შემდეგ. მოდი ახლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ, ანუ ავიღოთ მაგალითად, უფრო აი სხვა მაგალითი გავაკეთოთ, აი ხელფასების შემთხვევაში მოდი იფი გამოვიყენოთ, იფ ოპერატორი და ასე შემდეგ. აი ცხრილი დავხაზოთ მაგალითად, ესე გადავატარ, ჩვენ პარალელიც გავავლეთ Word-თან, სხვათა შორის როგორი ხაზება Word-ში ცხრილი, როგორი ხაზება Excel-ში ცხრილი. Ну აქ მოვნიშნე უბრალოდ არე, ეს მონიშნა არის, იმიტომ სხვაგან თუ დავაწყაპუნებ მონიშნა მოიხსნება, შეიძლება მოვნიშნეთ არე, რამხელა ცხრილი გვინდა. შემდეგ შევდივართ აი აქ და all borders. შეგვიძლია როგორც Word-ის მსგავსად აქაც insert-ში შევიდეთ და აქედან არის table-ით გავაკეთოთ. ესეც შეიძლება. შემდეგ alt h5-ით ხო შეიძლება? როგორ? alt alt hba HB, ვერ მივხვდი რას ნიშნავს. ანუ shortcut-ს ვამბობ რა, მოკლედრო H H და B, არ ვიცი, alt კი ბატონო, HB ვერ მივხვდი რა არის. გამოძახება short ანუ ამებს კომბინაციით. აი ნახე, control T არის, ნახე, control T. ესეი, აი table, control. ბევრი shortcut-ი შეიძლება იყოს, ეხლა ზოგადად არის ხოლმე პროგრამაში, რომ შენი შოთქათები და კომბინაცია შენს მიერ control T კი არ იყოს აქ სიტყვაზე, სხვა რაღაცა გააკეთო. ანუ არის ეგეთი setting-ებიც, რომ შენი შოთქათებიც გააკეთო. აქ ამ შემთხვევაში control T არის შოთქათი, აი აქ მითითებული. თორე შოთქათის კომბინაცია უამრავია ზოგადად. და შენითაც როგორც გითხარით, custom-ათაც შეგვიძლია გავაკეთოთ. მოვნიშნოთ აი ეს. კი, მეც უნდა ვაკეთებ ხოლმე და მაგით. კი, კი, კი. კარგია შოთქათებით რომ მუშაობ, იმიტომ რომ უფრო სწრაფადაც გამოგდის მე მუშაობა. უფრო სწრაფად ვიდრე აი ეს მაუსი. აი მოვნიშნოთ ახლა ეს და home menu-ში არსებობს ეგეთი merge ღილაკი, რომელიც ფოტოში თქვენ შემოვედეთ. გამარჯობათ. რომელიც აი ამ უძებს გააერთიანებს. გააერთიანება კიდე იმისთვის გვინდა, სათაური დავარქვათ. მაგალითად, დღეს გავაკეთოთ ხელფასებზე, ხო? აი მოდი დავარქვათ მაგალითად ხელფასები რაღაც ესეთი რა. აქ მე შეგვიძლია ესეთ რაღაც გავაკეთოთ, მოვნიშნოთ თუ გვინდა და აი აქედან მოდი გავადიდოთ, სადღაც აი ეს ესე იყოს. აქ ჩამოუწეროთ მაგალითად პერსონალი. მაგალითად პერსონალი. როგორც ვთქვით, არეტევა აი აქ უჯრაში, ამიტომ აი უჯრის გამყოფ ზოლზე ქვემოთ B-სა და აი C-ის გამყოფ ზოლზე აი აქ შუაში ორჯერ ვაწკაპუნებ და უჯრა ავტომატურად გადიდება. შემდეგ მაგალითად სამუშაოს დაწყება, სამუშაოს დაწყება. შემდეგ სამუშაოს დამთავრება. დროზე მაქვს საუბარი. და გამომუშავებული საათი მაგალითად. გამომუშავებული საათი. მაგალითად აი პერსონალი და ავიღოთ ახლა პერსონა persona 1. მე ხა ნახე, აი აქ. თუ მივიტანთ მაუს. აი წვანე წერტილთან ეს მე ახსნელი მაქვს პირველივე გაკვეთილზე და ჩამოწერთ ქვემოთ, აი მაგალითად persona 13. 13 კაცი ყავს. სამუშაოს დაწყება, მაგალითად ერთმა დაიწყო თქვა დილის 8 საათზე, ხო? აი 8 საათი. ну значит бევრი რო არ ვიწვალოთ, მოვკიდოთ ხელ და წამოვიღოთ. ეხა ნახე, სულ როებს როები წამოიღო, ხო? ამიტომ რა უნდა ხე control ღილაკს დავაწვევი და ნახე უკვე ნახე როგორ გააკეთა
ავტომატურად გადანომრა, მაგრამ ეხლა ესე ხო არ იქნება, ამიტომ ზოგმა დაიწყოს 8-ზე, ზოგმა მაგალითად 9-ზე, ზოგმა 10-ზე სიტყვაზე, ხო აი ეს. ეხლა სამივეს მოვნიშნავ და ამ სამივეს კონტროლის გარეშე წამოვიღებ და სულ მაშინ კონტროლის წამოვიღოთ, ნახე. და სულ 8 და ესე იქნება, აი ნახე. 8-9, 10, 8-9, 10. კონტროლით. თუ კონტროლის გარეშე გადანომრას იმის მიხედვით, რა ქვია, დადობის მიხედვით, მაშინ კონტროლით უკვე იგივეს გააკეთებს, ან იგივე გადააკოპირა ფაქტიურად. თქვათ, ამან თუ სამუშაო დილის 8 საათზე დაიწყო, თქვათ, დაამთავრა საღამოს, თქვათ, 19 საათზე. Ну, ამან 20 საათზე, ამან თქვათ 21-ზე, ამან 22-ზე მაგალითად ამან. ეხლა ეს სამივე იმავქნათ. სამივე რა ეს 4-ვე რაც არის აი ეს. მოუკიდე ხელი. წამოვიღე, ნახე, გაიზარდა ხო აი კურსორის მარჯვნივ ზემოთ. ნახე 31-მდე ავიდე. ესე ხო არ იქნება? ხო კონტროლის საშუალებით აი გადავაკოპირე ფაქტიურად. Ну, могут ეს ესე იგი ამან დაიწყო დილის 8 საათზე, ამან დაამთავრა საღამოს 19 საათზე, ანუ 7 საათზე და ასე შემდეგ. ხო, ეხლა მოდი გამომუშავებული საათი როგორ გამოვთვალოთ, აბა ვინ მეტყვის? თუ ამან დაიწყო დილის 8 საათზე და დაამთავრა საღამოს 7 საათზე, 19 საათი ხო 7 საათია. რომ რამდენი საათი უმუშავია? როგორ გამოვთვალო? T4-ს მას T4-ის უნდა დავწეროთ. T4-ს უნდა გამოვაკლოთ C4. ნახე D4-ს უნდა გამოვაკლოთ C4. 4. და მივიღებთ, მოიც ერთუთი T. რო დაგეწერა. კი, V4. V4 არის სადღაც აი აქ. შესაბამისად 19-ს გამოვაკლდა 0, იმიტომ რომ V4-ში არაფერი არ მიწერია და 0 რო გამოვაკლდა. აა, ისევ 19 დაწერა. მიხვდეთ? ой, ხა. ისევ 19 მაგიტო დაწერა. მაშინ მას ამ შემთხვევაში როგორ იქნება, იცით? აი, იგი ოღონდ გამოკლება? არა, მიმატება. არა, რატომ მიმატება, კაცო? აი D4-ს გამოკლებული C4. მიხვდი? ხა. კი, კი. იგივე იქნება, აჰა, 11 საათი უმშავია ამას. ხა. ეხა უდრის, ჩვენ ეხა ხელით წერდით, აი თუ გახსოვს D4 და V4, ნახე? მე პირდაპირ ჩავაცკაპონებ მაუსს ეხლა. პირდაპირ, ახლა მაგის თქვა მინდოდა მივარჩიე. აი ეს. ხო, აი ეს. ეს ხელით იმიტომ დავწერეთ, ჩვენ რომ უბრალოდ მივხვდარიყავით, რაზე იყო საუბარი, თორე აი ეხლა. აი ესე ჩავწერთ ამას და გამოვთვლით, რომ ესა რა ქვია. აი ამას მინუს მაგალითად. აი ეს უკვე მივიღე. T7-ს გამოკლებული, ისა C, ისა რა ქვია. ხო, ანუ მარჯვენა უდრის T7 პირდაპირ, ხო? პირიქით უნდა მეთქვა რა, პირიქით გამოგები. აჰა, კი ბატონო, აი ეს. არა მივხვდი, მარტივი არ არის. ხო, არ არის, თული უბრალოდ ეხა ეს მარტივ მასე ვართ. ეხა მოდი აი ifებზე რომ გადავალთ დღეს და დავიანგარიშებთ მაგალითად ხელფასის დანამატებს, პრემიებს დავიანგარიშებთ რაღაცებს უკვე იქ. მარტო მიმატება გამოკლება არ იქნება, if-იც ებმება საქმეში, if ოპერატორიც და მოდი მე რა ნახოთ მაგ if ოპერატორს. კარგი. ну, кай 11 კაც სრულიად საკმარისია, მოდი ეს არ გვინდა. ხა წაშლა როგორ ხდება? ამის აგერ არის delay-ი და დავშალოთ row. აი row. აი ეს. თუ ჩამატება გვინდა მაგალითად ამასა და ამას შორის, აი მოუნიშნავთ ამას insert-ი, აი ნახე insert-ი და თუ როუს ჩამატება გვინდა, აი აქედან ჩაემატება ესე, თუ რამე დაგვავით და აქ შეგვიძლია შევავსოთ მე რა. კარგი. ეხლა მოდი, ესე იგი, გამოვთვალოთ გამომუშავებული საათი. ეხლა მოდი საათის ფასი, ანუ ერთ საათში რამდენს იღებს ეს კაცი. საათის ფასივი ანგარიშოთ ეხლა ჩვენ. საათის ფასი. ფასი აი ეს. თქვათ, საათში მაგალითად იღებენ სიტყვაზე, აი მოდი 10 ლარს. 10 ლარი. ეხლა მოდი ნახოთ. და ჩამოვწერ. გამარჯობათ, გამარჯობათ. საათის ფასი, ხო? ეხლა მოდი გამომუშავებული ესა. აი ამ კაცმა თუ 11 საათი იმუშავა და საათში 10 ლარი აიღო. რამდენი აუღია, ესე იგი, დღის ხელფასი? დღის ხელ ფასი, ანუ დღეში რამდენი გამოუმუშავებია. ეხლა ნახე,
მე შემიძლია ზუჯრა აღარ გავწელო ესე. იმიტომ რომ მე აღარ დამეტეო. ნახე რას ვაკეთებ? ვრაპ ტექსტი ეს ჩვენ გავლილიყო. ვრაპ ტექსტის საშუალებით აი ერთმანეთის ქვემოში დაკეტება უბრალოდ ეს. ესე იგი დღის ხელფასი რამ დღეში რამდენი გამოუმუშავებია? თუ ამ ადამიანმა იმუშავა 11 საათი და საათში 10 ლარი მიიღო. აი მაგალითად 5 საათი იმუშავა და საათში 10 ლარი მიიღო. რამდენი გამოუმუშავებია? თუ 5 საათი იმუშავა და 10 ლარი მიიღო საათში. 50 ლარი, ხო? 5 ჯელ 10 ლარი. აქ რამდენი იქნება? 11 ჯელ 10 ლარი. ანუ გამრავლება იქნება, ესე იგი, აი ეს გამრავლებული ამაზე. და მიიღო დღეში აი ეს 110 ლარი უდრის. აი ეს გამრავლებული აი ამაზე. და ეს გინდა ეს და გინდა ეს არაკ მნიშვნელობა, ეს გამრავლებული. ამაზე გამრავლებაში არაკ მნიშვნელობა ამას, აი ესე უდრის. აი ეს გამრავლებული აი ამაზე. ანუ ეს იქნება დღეში გამომუშავებული თანხა, თუ რა თანხა გამოიმუშავა მაგალითად თითეულმა პერსონამ. თუ რახან გამოვთვალეთ ჩვენ თუ რამდენი საათი იმუშავა და ვიცით რომ საათში რამდენი გადაიხადეს, ძალიან მარტივი მოქმედებით, არითმეტიკული მოქმედებით გავარკვიეთ აი ეს დღის ხელფასი. ეხლა მოდი თვის ხელფასი. თვის ხელფასი. აი ეს. ამასაც რაპ ტექსტით ჯერ სხვაგან დააცკაპულებ, მე რე აი აქ და რაპ ტექსტით. გავარკვიოთ მოდი რამდენი ყოფილა თვის ხელფასი. ახლა ეს როგორ გავარკვიოთ? თუ დღეში ამ კაცმა 110 ლარი გამოიმუშავა, თვეში რამდენს გამოიმუშავებს? ეს როგორ გავარკვიოთ? შეგიძლიათ ვინმე ვთქვა? თვეში რამდენი დღეა, იმაზე გადამდავდა და ეს. კი, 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 ძალიან კარგი. Ну, ეგ შეიძლება 30 დღეზე გაამრავლო, ან, ავიც, რამდენი დღეც იმუშავა სიტუაციაზე. ძალიან კარგი. უდრის. აი ეს დღის ხელფასი. გამრავლებული რაზე? 30-ზე სიტყვაზე, ხო? აი ეს გონია თვეში. ხელფასი, აი 30-ზე. ან შეგვიძლია ხო, ნუ თრეების რაოდენობა ზოგადად უანგარიშო. რამდენი იმუშავა? ეხლა თუ თქვათ ნახევარ განაკვეთზე იმუშავა ან რაღაცა 15 დღე, მაშინ 15 დღეზე გაამრავლებ, ხო? და შესაბამისად მიიღებ იმას, მაგრამ ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში ავიღეთ 30 თვე, სრული თვე და შესაბამისად მივიღეთ რომ თვიურად მათ მიიღეს ეს ელფასი. ეხლა ნახე რა ხდება. ჩვენ თქვით რომ ამ უჯრებს ურთიერთ დამოკიდებულება აქვს ერთმანეთთან და რას ნიშნავს? ახლა მოდი ეს ვთქვათ. ნახეთ, თუ მე მაგალითად აი ამას შეუცვლი ხელფას და თქვათ 10 ლარი კი არა 15 მიიღო, შესაბამისად ნახე, რა თქმა უნდა, აქაც შეიცვალა, აქაც შეიცვალა სიტუაციაზე. თუ გამომუშავებულ საათს ახლა 8 საათზე კი არ დაიწყო, ამან დაიწყო თქვათ 10 საათზე სიტუაციაზე. მე ნახე, აბსოლუტურად ესეც იცვლება, ესეც, ესეც, ანუ ერთმანეთზე დამოკიდებულება არის თქო თქვი. ანუ ერთხელ რო აწყობ ცხრილს და შეცვლი რაღაცებს, უკვე გამოთვლილი რახანა რაღაცები თვითონ იცვლება. აქამდე რაც თქვით, გასაგებია ყველაფერი? კი ბატონო, თუ ყველაფერი გასაგებია, ეხლა მოდი, ეს არის თვისხელფასი, ოღონდ დარიცხული. მოდი ამას ესეთი რაღაცა და დარიცხული თვისხელფასი მაგალითად. დარიცხული თვისხელფასი. აა რას ნიშნავს დარიცხული თვისხელფასი? დარიცხული თვისხელფასი იმას ნიშნავს, რომ ეს შენ დარიცხული გაქვს ქაღალდზე, მაგრამ ხელზე კი არ აგიღია. რატო ხელზე? იმიტომ არ აგიღია, რომ ჩვენ ვიხდით მაგალითად გადასახადს, ხო? მაგრამ საკომისიოები გეჭრება საშემოსავლო. ხო, საშემოსავლო იქნება თუ რა, დღეგე თუ რა, მოკლედ დაქვითვაზე მაქვს საუბარი, ხო? დაქვითვა და აქ
ვა, ეს ჩვენ გავაკეთეთ წინა გაკვეთილზე და წაიმის, რა ქვია, მარკეტის მაგალითზე, რაღაცა მოგება რო ქონდა, მაგრამ იქვე საშემოსავლო გადავიხადეთ თუ დღეგე თუ რაც ქვია. მოკლედ გვექვითება რა, რაც გვექვითება. დაქვითო ეს არის, რა ვიცი, რამდენიც არ უნდა იყოს, მე მგონი 20%-ია თუ რაც არის. არაქ მნიშვნელობა. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე უნდა დავითვალოთ რიცხვის პროცენტი. რიცხვის პროცენტზე არის საუბარი. რიცხვის პროცენტი რო გამოვთვალოთ მათემატიკურად, ჩვენ ხო ვთქვით, როგორ არის პროცენტის გამოთვლა. რიცხვი უნდა გავამრავლოთ ამ პროცენტზე და გავყოთ 100-ზე, ხო? ანუ ხელფასი რო დაგერიცხა შენ 4050 ლარი, ხო, სიტყვაზე. ესე იგი რა გამოდის? უდრის აი ეს 4050 ლარი უნდა გავამრავლოთ აი ამ 20%-ზე და გავყოთ 100-ზე. აი ეს. ანუ 810 ლარი ჩამოგვეჭრა ჩვენ აი ამ იქიდან. ესე იგი უდრის, ნახე რა ვქენით, აი ეს ხელფასი, ანუ ეს რიცხვი გავამრავლეთ 20-ზე და გავყავით 100-ზე. კი, ეს არის უკვე პროცენტის გამოთვლა. ანუ აი ამ რიცხვის 20% ნიშნავს, რომ ესე იგი ეს რიცხვი გავამრავლეთ ჩვენ 20-ზე და გავყავით 100. ეს არის მათემატიკური ჩანაწერი, მაგრამ ნახე აქ რა აქ ამას თვითონ Excel-ს წინა გაკვეთილზე დავთქვით, აი ეს რიცხვი ჩვენ გავამრავლეთ 20-ზე და აქ პროცენტის ნიშანი მას, აი ეს 20%. Enter-ი შეიძლება გამოვთან გაყოფა 100-ზე შეიძლება აღარ დაწერო, ანუ ეს რიცხვი. ჩვეულებრივად ავტომატურად ახორციელებს. კი, გამრავლებული 20 და პროცენტს მიაწერ აი აქ. პროცენტი არის შიფტი და ხუთიანი რა. აი ეს. და აქაც ნუ გაყო გინდა დაგიწერია გაყოფა 100-ზე და გინდა ესე დაგიწერია 20%, მაგას არ აქვს მნიშვნელობა ჩვეულებრივ გამოთვლის აი ამ რიცხვის პროცენტს. გამრავლებული 20%-ზე და ბარემ გამოვთვალოთ ესეც. უდრის აი ეს გამრავლებული 20%. ანუ ზოგადად 50% რო ყოფილიყო მაგალითად, აი ვთქვათ 3000 ლარის 50% ყოფილიყო. რამდენი გამოდის 3000 ლარის 50%? ანუ რა, რას ნიშნავს 50%? ნიშნავს რას? მის ნახევარს, ხო? ანუ ესე იგი 1500 ლარი იქნებოდა. 3000, ანუ 50% ნიშნავს იმ რიცხვის ნახევარს. 100% ნიშნავს, აი ხა მაგალითად 3000 ლარი გაქვს ხელფასი, ხო? გაგეზარდა 100%. რას ნიშნავს? ერთი ამდენივე დაგემატა. ანუ სრული 100%-ით გაიზარდა. რას ნიშნავს 50%-ით გაზარდა? ამის ნახევარი დაგემატა, ანუ 20% მეხუთედია, ან თუ არა და ესე გამოთვლი. გაამრავლე 20 და გაყო 100-ზე რა, მოკლედ ესეთი რაღაცაა. ესე იგი, ჩვენ ნახეთ დარიცხული, ნახეთ თუ რამდენი დაგვექვითა, ანუ აი აქედან ჩამოგვეჭრა და ახლა რა უნდა დავითვალოთ? ხელზე ასაღები. ანუ ხელზე ასაღები რამდენი არის? ეს როგორ გამოვთვალოთ ახლა? ხელზე ასაღები. აბა. ახლა ძალიან მარტივია. აიმდენი დაგვერიცხა, აიმდენი ჩამოგვეჭრა და ხელზე რამდენს ვიღებთ? თუ ეს დაგვერიცხა და ამას ჩამოეჭრა ეს, ანუ გამოაკლდა, ხელზე ასაღები. ანუ შესაბამისად ხელზე ასაღები იქნება ამათი, ისა რა ქვია. სხვაობა, ანუ ამას. ხო, სხვა. კი. რაც დაგვერიცხა, ამას გამოკლებული აი ეს რაც. გამოკლებული. ახ ჩამოგვეჭრა და მასე მარტივად გამოვთვლით აი ამს. კი. დაწერის მხრივ ის უფრო ცოტა რთული იყო და ასე უფრო მარტივია. დააჭერდა ავტომატურად. ხო, რა. -100-ზე. აბა მას კი. ეს იმიტომ, ამას იმიტომ ვაკეთებთ ესე. ხელით იმიტომ ვწერდით, რომ მე თუ აქ მინდა შევცვალო, ანუ ხელით ჩავერიო, რაღაც შეესაბამება მომივიდა, აი ორჯერ რომ დავაცკაპუნებ, ამოაგდებს იმ ფორმულას. სადრამ მიუთითო და რა არის მითითებული, ამით ხელით რო ჩავწერეთ, უფრო გავერგვიეთ მე. კი, მარტივიც არის, ანუ კი, ახლა კი მომეთ მარტივია, ვამბობ მე, მაგრამ მაშინ თავიდან რო არ ვიცოდი, მე მივხვდი. ო, რა თქმა უნდა, კი ბატონო.
აი ესე გავარკვიეთ, მოკლედ ხელზე ასაღები თანხა რამდენი იყო. აი ეს არის ჩვენი ხელზე ასაღები თანხა. ეხლა მოდი დავითვალოთ მაგალითად კომპანიის ხარჯები, სიტუაციაზე ხარჯები. ამ შემთხვევაში ხარჯები არის აი კომპანიაში დასაქმებული პერსონა ყავს მაგალითად და ამ კომპანიამ ვთქვათ გაწია რაღაცა ხარჯები. ეს არის ხელფასის სახით, ხო? აი მე აი მაგათ ეს არის ხელფასები, აი თვის ხელფასები აი ეს. როგორ დავითვალოთ ახლა ამათი ჯამი? თუ გახსოვთ, იმ დღეს გავაკეთეთ ძალიან მარტო. ამას მოვნიშნავთ, ბოლოში რო პასუხს ვაკეთებდით, ხო? კი. და ავტოს მივცემთ და ვსო ავტომატური პასუხი. კი. ეს რატო გავაკეთეთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვთქვით, რომ ახლა ამას კი დაწერთ, თქვა ხელით, მაგრამ როცა ბევრი რთულია ხელი დასაწერად და არც არის. რთულია კი, რა თქმა უნდა. არც არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ მე თუ ესე დავწერ მაგალითად უდრის, აი აქ მაგალითად, ეს იგივე იქნება უდრის, აი ამ უჯრას მე დავწეროთ რომ პლუს მაგალითად ეს უჯრა და მე კიდე პლუს მაგალითად ეს უჯრა. ესე შეგვიძლია ჩამოვყვეთ ახლა 5-6 ცალი როცა არის სიტუაციაზე, ხო? კი, მაგრამ ბევრი როცა არის, ბოდიშით რო გეტრები. ანუ ბევრი როცა რთულია და ასე მარტივად მომნიშნავთ ავტოსორს მივცემთ და პასუხსაც მივიღებთ უფრო მარტივად. აი ნახე, ახლა ავტომატურად დაითვალა აქ ყველა რახან ერთმანეთზე გადაბრუნებული. აი ახლა 2850, ხო? დავიმახსოვროთ ახლა ეს და ნახე. თან მარტივად ჩამოუწევთ აი ამას, მოვნიშნავთ უფრო სწორად აი ამას და აი აქ ავტო 3, ავტო დაჯამება და აი იგივე 2850 ლარი იგივე გაკეთდა. ესე იგი ჩვენ ეს თანხა მოდი მოვნიშნოთ აქ გავამოვქოთ ან რაღაც ფონი მივცეთ. ეს თანხა ესე იგი გადაუხდია კომპანიას ხარჯის სახით, ხელფასის ხარჯის სახით. ეს ჩვენ ჩამოგვეჭრა და 5730 ლარი გამოგვივიდა ბიუჯეტში გადახდილი და ხელზე ასაღების სრული თანხა არის აი ეს. მოკლედ აი ესეთი სიტუაცია. ეხა მოდი დავამატოთ კიდე რაღაცები. ნელ-ნელა გავართულოთ და მოდი მაგალითად პრემია დავორიცოთ, აი. პრემია. პრემია იყოს მაგალითად ხელფასის ვთქვათ 5%, ხო? ხელფასის 5%. ეხლა ეს რას ნიშნავს? აი ხელფასები, ხელზე ასაღების 5% უნდა დაურიცხოთ სულ ყველას, ხო? ნახე. აი ეს ნიშნავს, რომ აი ეს გამრავლებული რაზე 5%-ზე. 5-ზე და გაყოფილი 100-ზე. ან ესე ჩანაწერი გავაკეთოთ, ან არქეიტა მაგალითად აი ეს კი დიახ გამრავლებული 5%. 5%. ეს ნიშნავს რომ აი თითეულს დაემატა აი ამდენი მაგალითად აი ამას ამდენი დაემატა, აი ამას ამდენი დაემატა, აი ამას ეხლა რამდენი დაემატება რომ ეს გამრავლებული 5%-ზე. და მე დავითვლით კიდე საერთო ჯამს მაგალითად, ანუ საერთო ჯამი ის იქნება რომ ეს გამრავლებული 5%-ზე და თავისთავად ახლა აქედან გამომდინარე, ანუ რაც რახან ამათ დაერიცხათ პრემიები კომპანიამ გაზარდა ხარჯები. ანუ ჩვენ ხო ხარჯები დავითვალეთ ზეხანა ეს ხელფასის ხარჯები. ეხა პლუს გაეზარდა ხარჯი. რისი სახით? ამ პრემიის სახით, იმიტომ რომ პრემია ცხო დაურიცხა თანამშრომლებს. შესაბამისად მისი ხარჯებიც გაიზარდა, ხო? ეხა სრული ხარჯები დავითვალოთ. ესე იგი ჯერ ეს გამოვთვალოთ ყველას დარიცხული 5% და აი ხარჯებში მაგალითად ეხა კომპანიამ მიითვალა ეს თანხაც და მოდი ამას ჯერ ესე მოვნიშნოთ და all borders მივცეთ რომ ცხელში ჩავსვათ, მე მთლიანად მოვნიშნოთ აი ეს და ავტო 3-ით დავაჯამოთ აი ეს. მოდი ეხა სულ ხარჯები რა იქნება? აი მაგალითად აი აქ სულ ხარჯები, აი მოდი აი შუაში დავთვალოთ სადღაც, ან აი აქ სულ ხარჯი, სულ ხარჯი. აი სულ ხარჯი რა იქნება ახლა აი აქ? აი ამ ხელფასებს, აი ამ ხელფასებს რა დამატებული რა?
დამატებული პრემიები. პრემიები აი ეს, კი ბატონო. აი ეს არის სულ კომპანიის ხარჯები. აი ეს. აქ რაც არ უნდა გაიზარდოს, ნახე, ექსელს გაიზარდება მე. და ნახეთ, თქვენ წარმოვიდგინეთ. ავტომატურად შეიცვლება, კი. თქვენ წარმოვიდგინეთ, აი აი აქრო შეიცვალოს და სამუშაოს დაწყება მაგალითად, აი ელემენტარული ამან დაიწყო, თქვათ. ამანაც თქვათ დაიწყო 11 საათზე, ხო? აი ყველგან შეიცვალა და აქაც კი შეიცვალა. რატო? იმიტომ რომ თუ ამან სამუშაო საათი შეცვალა, გაეზარდა ან შეუმცირდა დღის ხელფასი, დღის ხელფასი თუ გაუმზარდა ან შეუმცირდა თვის ხელფასი შეიცვალა, თვის ხელფასი თუ შეიცვალა, დაქვითვად შეიცვალა, მერე ხელზე ასაღებით შეიცვალა, ნუ იქ პრემია შეიცვალა და საბოლოო ჯამში ყველაფერი არის ერთმანეთზე დამოკიდებული. და ესე მივიღეთ, ასე ვთქვათ, გამოთვალეთ კომპანიის სრული ხარჯებიც. კი ბატონო, ეხლა ნახე, ჩვენ პრემია აი აქ ფაქტიურად ყველას დავუნიშნეთ. ეხლა მე მინდა დავუნიშნო პრემია იმ ხალხს, ვინც მაგალითად გამომუშავებული საათიდან ეხლა ვიტყვი, რომ ვინც მაგალითად იმუშავა 10 საათზე მეტი. 10 საათზე მეტი ვინც იმუშავა. აი მაგალითად ამან იმუშავა 9 საათი, ამან 9 საათი, ამან 11, 14 და ასე შემდეგ. 10 საათზე მეტი ვინც იმუშავა. იმ ხალხისთვის მინდა დავნიშნო მე პრემია. ეხლა კი ვხედავ, რომ აი აქ ამ ორმა პიროვნებამ 9 საათი იმუშავა და აქ პრემიას 0-ს დაუნიშნა მაგალითად, აი 0-ს ჩაუწერდა. პრემია საერთოდ აღარ დაერიცხა, ხედავ, იმიტომ რომ 0-ზე გამრავლებული ნებისმიერი რიცხვი არის 0, ხო? აი ეხლა ეს ხელზე ასაღები რაც აქ ამას ეს გამრავლდა 0-ზე და დაერიცხა 0 პრემია, ხო? ეს კი, მაგრამ ესე ხელით კი არ გამოვთვლი ამას მე. რომ აქ მე შეიძლება 100 კაცი მყავდე და სადვეძებო ეხლა იქ იმან გამომუშავებული საათი როგორ იმუშავა. ან იგივე ვარიანტი რო იყოს, რომ აი მაგალითად ამანაც თქვა 11-ზე დაიწყო და უბრალოდ 12-ზე დაიწყო და აი ამასაც 9 საათი აქვს და ესე არეულდარეულად ვერ ვეძებ ეხლა მე ამას. ამიტომ უკვე აქ საქმეში ერთვება ფორმულები, რომელსაც ქვია მაგალითად ლოგიკური ფორმულა, ანუ if-ი. ი ფორმულა. აი ჩვენ თქვით, რომ ჩვენ გვაქვს აი უამრავი ფორმულები. მაგალითად, ფინანსური ფორმულები და ნახეთ ჯერ რამდენი არის აი ფინანსური ფორმულები, საბანკო ფორმულები, რა ვიცი. მერე ლოგიკური ფორმულები, სადაც ერთ-ერთს ჩვენ გამოვიყენებთ if-ს მაგალითად. არის and, არის or, or ნიშნავს an, ans ნიშნავს, ანუ and არის ამ შემთხვევაში და მერე ფალსი და ეს თქვით რაც იყო if-ი და ასე შემდეგ, ბევრია, ხო? ამ შემთხვევაში გამოვიყენებ ჩვენ if ფორმულას და ნახავთ რა შემდგომ მდგომარეობს. არის ტექსტური ფორმულები, აი ნახეთ რამდენია. დროის და თარიღის ფორმულებიც ნახეთ. ეს არის lookup ფორმულები, ძალიან საინტერესო ფორმულები არის ესენიც. აი ჩვენ არ გვეხება ამდენი კივე მათემატიკური ფორმულები და უამრავი ფუნქციებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ აქედან რამოდენიმეს გამოვიყენებთ, რომელიც უფრო სამომხმარებლო დონეზე აქტიურია და შედად გამოიყენება და როგორც ვთქვით, ერთ-ერთი არის if ფორმულა. ანუ თუ. ეხლა რა შემდგომ მდგომარეობს? აი მოდი ჯერ განვმარტოთ ზეპირად. მე მინდა ესე იგი რა, რომ თუ რომელიმე მომხმარებლის, აი აქ მომხმარებლის კი არა, ნუ პერსონის, ხო, გამომუშავებული საათი, ანუ თუ რომელიმე აი ამ პერსონებიდან მათი გამომუშავებული საათი მეტია 10-ზე, აი იმათ დაერიცხოს პრემია. თუ არა და არ დაერიცხოს, ანუ ორი ვარიანტი გვაქვს. თუ არსებობს ესეთი, დაერიცხოს, თუ არა და არ დაერიცხოს. აი ეგეთი ვარიანტი არის. აი აქ და ეს ჩასაწერებელი, რაც ახლა ჩვენ თქვით სიტყვიერად. ფაქტიურად გააჩნია აი ამას, აი ამ ამას რა ქვია, ფორმულას. უშუალოდ ჩასაწერებელი, ანუ წერტ და ახლა ნახავთ პრაქტიკულად, წერტ რას, რომ თუ რომელიმე აი
მომსახურე პერსონალის გამომუშავებული საათი მეტი არის 10-ზე დაერიცხოს პრემია. თუ არ არის, არ დაერიცხოს. აი ესეთი რაღაცები უნდა გავაკეთოთ ახლა ჩვენ. აქამდე თუ იყო გასაგები, რაც ასე ვთქვათ, აუხსნარი გავაგზავნოთ და მოდი ახლა if ოპერატორი გამოვიყენოთ. ანუ პრემია ესე კი არ მინდა მე ყველას დაუნიშნო. მე მინდა როგორც თქვით, პრემიას უნიშნავ იმ ხალხს, რომლის სამგამომშვებული საათი 10-ზე მეტია. ცი უდრის. გინდათ აი ფორმულაში შევიდეთ და აქედან გამოვიძახოთ logical და if და ნახე რა გამოვიდა აი აქ ესეთი ფანჯარა, სადაც როგორც თქვით, ჩვენი ლოგიკური ტესტი რა არის, რომ ესე იგი თუ გამომშვებული საათიდან და ერთ-ერთზე ვაცკაპუნებ აი აქ აი ამ გამომშვებული საათებიდან რომელიმე მეტია, ჩვეულებრივ მეტობას წერ 10-ზე, რომელიმე მეტია 10-ზე, მაშინ ნახე, მოდი ჯერ სიტყვი რა დავწეროთ, დაერიცხოს, დაერიცხოს პრემია, თუ არა და არ დაერიცხოს, არ დაერიცხოს. ოკეი. ნახე, პირველზე წერია არ დაერიცხოს. რატო? იმიტომ რომ აი 9 საათი იმუშავა და 9-ზე მეტი არ არის. ესე იგი, რა გავაკეთე კიდე ერთხელ გავიმეორებ უდრის. მოდი ახლა ამაზე გავაკეთებ. აი თუ დაწერა აქ დაერიცხოს, აი 11 საათიანზე. ესე იგი უდრის. შევდივარ აი აქ ლოგიკურ ფორმულებში. ჯერ ზოგადად აი ესე ფორმულებში შევდივარ. მერე ლოგიკურ ფორმულებში, მერე ვიძახებ if-ს. და ჩვენი ლოგიკური ტესტი რა არის? ესე იგი, თუ აი ამ გამომუშავებული საათებიდან რომელიმე, თქვათ ამაზე მაგ ამ შემთხვევაში საუბარი, თუ ეს მეტია 10-ზე, მაშინ როგორ თქვით, დაერიცხოს, ჩაეწეროს, თუ არა და არ დაერიცხოს. ეხლა აქ როგორც კი დავაწყებით, წერია დაერიცხოს. რატო? იმიტომ რომ 11-10-ზე მეტია. ფორმულის გამოძახება როგორ თქვით, ხდება აქედან ან შემიძლია აი აქედანაც, აი f(x)-ირო ამაზე დავაჭირო და აი აქ მოვძებნო ჩამონათვალში if. თუ აქ არ ჩანს, იმიტომ რომ აქ არის რამოდენიმე ესეთი ფორმულები, არ ჩანს სიტყვაზე, მე შემიძლია აი აქაც ჩავწერო. რას ვეძებთ? აი ნახე, search for a function. გევეძებ if-ს, როგორც რა თქმა უნდა ლათინურად if-ი. დავაწყებ go-ს და აი გადამიყვანებს, თქვა სხვაზე არის ჩაწერილი აქ, სხვა რაღაცა არის მონიშნული. მე ვეძებ if ფორმულა, ჩავწერე if-ი, დავაწყე go-ს და აი მომაძებინა if-ი. შემდეგ okay-ს დავაწყები და ჩვეულებრივ გამომიძახა. ეს მეორენაირი გამოძახება, ანუ თუ აქედან არ იძახებ, ესე იგი აი ფორმულებიდან და თქვათ არც იცი რომელში არის ეს if-ი, ფინანსურშია, ლოგიკურშია, ტექსტურში თუ რომელიმეში, აი აქ დააწვევი function, აი აქ insert function და აქედან მოძებნი. ან შეგვიძლია პირდაპირ ჩავწეროთ უჯრაში უდრის, მერე ჩავწეროთ if-ი და აი თვითონ ამოგვიგდო აი აქ. აქედან დავაცკაპუნებთ და მერე მაშინ მოგვიწევს აი აქ დაცკაპუნება. ან ფორმულის გამოძახების ბევრნაირი ვარიანტია. გავიგეთ ესა? პირველი რო თუ აქედან გამოვიძახოთ, მეორეა აქედან, თუ არა და აგერ პირველი ჩავწეროთ ეგრევე უდრისი და if-ი, ორჯერ დავაცკაპუნოთ, ჩაგვიწერს აი და მერე ხელითაც შეგიძლია გაწერა, თუ იცი ახლა სინტაქსი, ხელით გაწერ, მაგრამ ცოტა რთულია და ამიტომ ისევ აი აქ და მოგიწევს დაცკაპუნება, რომ გამოიძახოს ეს ფორმულა და წერ მე რომ ესე იგი ახლა რომელი უჯრაზე ვარ აი აქ, ხო, თუ აი ეს გამომუშავებული საათი მეტი არის 10-ზე დაერიცხოს, თუ არა და არა, შეიძლება მოკლედ დავწერ აქ გერნო დაერიცხოს. ახლა ეს საათი თავად ამას არ წერ. ახლა მოდი ვნახოთ
ავტომატურად როგორ ხდება ეს ყველაფერი. ანუ ესე სათითაოდ ამის ჩაწერა ძალიან ძნელია და ამას ასე არავინ არ წერს. აი, როგორ ვაკეთებ ახლა მე ამას. ესე იგი, ვიძახებ იმ ფორმულას. და მარტო ერთხელ ვაკეთებ. ეხლა ნახე ავტომატურად როგორ ხდება ამისი გაკეთება. მე ერთხელ ვაკეთებ ხელით, დანარჩენი კეთება ავტომატურად. ნახეთ. გამომუშავებული საათებიდან თუ რომელიმე მეტი არის 10-ზე, წერთ რომ დაერიცხოს. მოდი ახ ქართულად დავწეროთ. თუ არადა არ დაერიცხოს. Всё, ეს ერთხელ გავაკეთე და ნახე როგორ წეხან გავაკეთე გადამრავლება. უჯრის აი ესე. რო ჩამოვკაჩე ხო? აქაც ნახე. მე ამას ვაკეთებ ხოლმე. ამას გვია ფორმულის გადამრავლება ყველა უჯრაზე. ნახეთ, აი მოვკიდებ აი აქ. შავ. უჯრის ფორმას რომ მიიღებს კურსორი. ჩამოვკაჩავ ქვემოთ. და აი всё ავტომატურად გაკეთდა ყველაფერი. ზოგზე წერია დაერიცხოს, ზოგზე წერია არ დაერიცხოს. აი მაგალითად ახლა ეს 10 საათზე ნახეთ, აქ ერთი რაღაც გავითვალისწინოთ, გამომუშავებული საათი. აი ნახე, ეს 13-ია დაერიცხოს, 9 საათია, 9 საათი მუშაობა არ დაერიცხოს უწერია, ნახე. ეხლა ნახე 10 საათიანებსაც უწერიათ არ დაერიცხოს. რატო უწერიათ 10 საათიანებს არ დაერიცხოს? ავათო მიხვდებით. რატო უწერია, რომ 10 საათიანები არის აგერ? ვინც 10 საათი იმუშავა. იმიტომ რომ 10-ზე მეტს შესაბამისად დაერიცხოს ხო თქვით ჩვენ და ამიტომ არ დაერიცხება 10. ანუ 10 10-ზე მეტი 10 10-ზე მეტი არ არის, ხო? 10 არ არის, ხო, ეგ ხო, ეგეც კი. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა, ნახეთ, თუ ჩვენ გვინდა რომ 10 საათიანებს დაერიცხოს, მაშინ როგორ უნდა მოიქცეთ? მოდი ამას გავასწრებთ თავი და თავიდან გავაკეთოთ. აჰა. კიდე ერთხელ გავიმეორებ თავიდან. ესე იგი, რას ვაკეთებ? ერთხელ გავაკეთე, როგორც აღნიშნეთ, აი აქედან გამოვიძახოთ if-ი. და ვეუბნებით რომ აი პირველივედან ვიწყებ თავისთავად გამომუშავებული საათი აი აქ. თუ აი აქედან რომელიმე რიცხვი ამ გამომუშავებული საათებიდან რომელიმე რიცხვი მეტი არის 10-ზე. აა მოდი დავწეროთ მარტო, მარტივად კი და არა. განახე არა ექნება, ახლა ჩამოვკაჩავ ამას, ასე გადავამრავლებ ფორმულას ყველა უჯრაზე და როგორც თქვი და არა აქვს 10 საათიანებსაც. ახლა რა უნდა ჩავასწორო მე ფორმულაში, რომ აქაც თუ მინდა რომ 10 საათიან, იმსა, ვინც 10 საათი იმუშავა, იმათაც მივცე პრემია, მაშინ ნახე რა უნდა ჩავასწორო ახლა ფორმულაში. თქვენი აზრით ხო არავინ იცით რა უნდა ჩავასწორო? აი ნახოთ, შეხედე. ესე იგი, გამომუშავებული საათებიდან ოღონდ ჯერ if-ი გამოვიძახოთ. იქ მიუთითებთ, რომ კი დაერიცხოს ან არა, არა, ნახე, მოდი ჩავწერ ფორმულას. მოდი ფორმულას ჩავწერ და იმის მიხედვით გავაკეთებ. ესე იგი, გამომუშავებული საათებიდან თუ რომელიმე მეტია 10-ზე, წერტ დაერიცხოს, თუ არა და არ დაერიცხოს. ეხა ფორმულა არის აი აქ. ეს იგივე გამოვა, ნახე. იგივე გამოვა, რაც აქამდე დავწერეთ, ხო? ანუ 10 საათიანებზე წერია. აი ნახე, 10 საათიანებზე წერია, რომ არ დაერიცხოს. ეხა მოდი ფორმულა როგორ ჩავასწოროთ. ამას კი არ წავშლა, თავიდან კი არ დავწერ. აი აქ fx-ში შევალდა. აა, მოცა ახლიდან არ გამომიძახოს. ხო, ახლიდან გამომიძახ. კაი. აი პირველივეზე შევალ, პირველივეზე შევალ. ორჯერ დავაცკაპუნებ. მერე აქ დავაცკაპუნებ და ჩვეულებრივი ფორმულა გამომივა, რაც მქონდა ძველი. აი ჩემი პუნქტ ფორმულა. რა ჩავასწორო ახლა ამაში? მე ვეუბნები აი აქ კიდე ერთხელ გამარტავრო. თუ აი ნახე, გამომუშავებული საათებიდან რომელიმე მეტია 10-ზე დაერიცხოს, თუ არა და არ დაერიცხოს, მაგრამ ჩვენ გვაქვს 10 საათის ნაკლებობა მეტობა კი არა, იმენა 10 საათი ვინც იმუშავა. ანუ აქ საუბარია 10 საათი ვინც იმუშავა. იმასაც რო დაერიცხოს, მაშინ რა უნდა ჩავასწორო ფორმულაში?
აქ აქ ჩვენ ხომ აქ ეხლა მეტობა და მაშინ ნაკლებობა რა. მაშინ იმას ნაკლები, ვინც ნაკლები იმუშავა, იმას დაერიცხება. იმას დაერიცხება, მაშინ არა. მაშინ გასწორება წირდება მაშინ ფორმულას. არა, ხო და რა უნდა ჩავასწოროთ მეთქი მაგას გეუნები ფორმულაში. აი რა უნდა ჩავასწოროთ? ფორმულაში ნიშანი არა, მეტი ხო რო და არის, უნდა შევცვალოთ. არა, მეტობა რო შევცვალოთ ნაკლებობით, მე ვინც ნაკლები იმუშავა, მხოლოდ იმას დაერიცხება. იმას დაერიცხებ. ა მაშინ არ დაერიცხოს რო წენია, ეგ აბა მეტი დავით. არა, ნახე. აი ნახე, ძალიან მარტივია, შეხედე. პრემია დაერიცხოს იმათ, რომლის გამომშვებული საათი მეტია ან ტოლია 10-ზე. აი ხო, მაგას ფიქრობდი, მაგრამ აღარ. ხო, ანუ ნახე. ყველაფერი მაგის. ხო. ანუ თუ მეტია ან ტოლია. всё, მეტი არაფერი. ნახე, ახლიდან ჩამოუწერ ახლა ამ ფორმას. ნახე, ახლიდან ჩამოუკაჩავ, ანუ ახლიდან გადავამრავლებ, ნახე. და შეიცვლება. აი 10 საათია გქონდა, ნახე. 10 საათიანებს უკვე უწერიათ და ისწოს, всё. აჰა. აი ეს ძალიან მარტივად შევცვალეთ მოკლედ აი ეს ისა ჩვენი ფორმულა. არსებობს ორმაგი ფიც მე ამ ორმაგის შემდეგ გაკვეთილზე ვისწავლით ან თუ არა და ეხლა შეგვიძლია ჩავორთოთ ნახე ორმაგი ფი როგორ შეიძლება და გაგვეკეთებინა უბრალოდ არ დაგაბნიოს ეხლა ამან მოდი ფს გამოვიძახებ თუ ამაში ორმაგი ფი არ ჭირდება ე ძალიან მარტივად მოგქენთ მაგრამ ნახე ესეთი რაღაცა შეგვეძლო თუ გამომუშავებული საათი რომელიმე მეტი არის 10-ზე თავისთავად წერდით და ე რიც ხოს მერე ნახე არ დაერიცხოს კი არ წერთ თუ გამომუშავებული საათი ტოლი არის 10-ზე ნახე აქ დაერიცხოს და ე რიც ხოს სხვა შემთხვევაში უკვე არ დაერიცხოს ან ორმაგად ვიძახებდი ifs რა ეგ ვარიანტი იყო ორჯერ ვიძახებ ifs ნახე უდრის ესე იგი ნახე რა გავაკეთოთ აი აქ ifi ესე იგი თუ გამომუშავებული საათი მეტი არის 10-ზე როგორც თქვით დაერიცხოს მე ნახე კიდე ვიძახებ ifs აი აქ მიმაქვს აი აქედან ფორმულები ნახე ჩამონათვალი აქ არის ერთ-ერთი აქაც და ifi მერე თავიდან კიდევ წერ თუ გამომუშავებული საათი ტოლი არის 10-ის ამას დაერიცხოს სხვა შემთხვევაში არა всё აი ორჯერ გამოვიძახე და იგივე შედეგს მივიღებ ეხლა აი აქ მე სიტუაციაზე ვამბობ ხო უბრალოდ აი აქ ესენი შეცდომა გამოიტანა ეხლა იმის გამო რომ აქ რაღაც არ მოეწონა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ესეთი ვარიანტია, ორმაგად ვიძახებ ifs და ეს ამ შემთხვევაში ამჭირდება მე. იმიტომ რომ აქ ძალიან მარტივად შემიძლია სხვანაირად მოვაგვარო ეს ყველაფერი. და ორმაგ ifs სხვა შემთხვევაში აუცილებლად გამოვიყენებთ. კაი, ეს ერთმაგ ifs-ზე მივხვდით ხო? უბრალოდ აი აქ რა გავაკეთეთ, ჩავამატეთ მეტია ანტოლია. всё, მეტი არაფერი. და მივიღეთ ის რაც მივიღეთ. ეხლა მოდი ფულადად დავარიცხოთ. მივხვდი ეს ახლა სიტყვირად მივაწერეთ რომ დაერიცხოს არ დაერიცხოს. ეხლა მოდი უშუალოდ თანხა დავარიცხოთ. აქ ჩავწეროთ ესეთი რაღაცა პრემია. პრემია თანხაში. თანხაში. აი მოდი ნახოთ ეხლა ეს უშუალოდ პრემია როგორ დაერიცხება. შეხედეთ. ესე იგი უდრის იგივეს ვაკეთებ ყველაფერს, იგივეს ვაკეთებ ყველაფერს, ნახეთ. თუ რომელიმეს გამომუშავებული საათი ვაქვს ერთ გამომუშავებული საათი. მეტია ანტოლია 10-ზე. ნახე, ახლა დაერიცხოს არ დაერიცხოს კი არ წერ. რას ვეუბნები რომ ხელფასის 5% დაერიცხოსო, ხო? ესე იგი აქ რა ვწერ? ეს ხელფასი გამრავლებული 5%-ზე, ხო? ნახე, თუ არა და 0 ჩაეწეროს. მეხუთეთ, აი ნახე. აქ ეხა 0 იქნება, იმიტომ რომ წერი არ დაერიცხოსო. ჩვეულებრივ გადავამრავლებ ეხლა ამ ფორმულას ყველა უჯრაზე და ის სადაც ნახე არ დაერიცხოს წერია. იქ 0-ები მივიღეთ.
აი იქ ნოლები მივიღეთ, სადაც დაერიცხოს სერია, ჩვეულებრივ დაერიცხა პრემია. მივხვდით? აი მოდი კიდე ერთხელ გავაკეთებ. მე მივხვდი მას. კი ბატონო, ძალიან კაი, ძალიან კაი, მოდი. ესე იგი, გამოვიძახე if-ი. და პირობა ჩვეულებრივ იგივე რჩება, თუ რომელიმე გამომუშავებული საათი. მეტია ან ტოლია 10-ზე. ეხა დაერიცხოს არ დაერიცხოს, აღარაფერში აღარ გვაწყობს. ჩვენი პირობაა, რომ თუ ესე გამომუშავებული საათები მეტია ან ტოლია 10-ზე, დაერიცხოს ხელფასის 5%, ანუ ხელფასი გამრავლებული 5%. 5%. ეგ არის მისი 5%. თუ არა და უბრალოდ 0 ჩაეწეროს უჯრაში. აი ეს. ოკეი. ორჯერ დავაწყოთ. 0-ი აქვს, ხო? კი ბატონო. სადაც არ დაერიცხოს, იქ შეიცვალა. კი ბატონო. მოდი ესეც ესე შევკვეცოთ. რომ ეს რა ქვია, დაგვეტიოს ყველაფერი. აი ესე, ხო, კი ბატონო. ახლა ნახე, მოდი აქ ესე იგი ესეც ჩავსვათ. აი აქ და ახლა მოდი პრემია და ხელფასი ერთად რამდენი აუღია. ესეც მოდი ბარემ გამოვთვალოთ. პრემია პლუს ხელფასი. აი ეს. ერთად როგორ გამოვიდა? აკა ძალიან მარტივად უკვე უდრის. აგერ ხელფასი, ამას დამატებული პრემია და რა და რა რიცხვი დაიწერება ახლა აი აქ. სათ. აი აქ პრემია პლუს ხელფასი, აი აქ პრემია პლუს ხელფასი, აქ რა რიცხვს მივიღებთ? ანუ თვითონ ხელფასს მივიღებთ, პრემია არ ექნება. კი ბატონო, ზუსტად იგივეს, იმიტომ რომ ნულია. ეხლა ნახე, თუ ამ კაცმა უკვე 10 საათზე კი არ დაიწყო მუშაობა, 8 საათზე დაიწყო. მისი გამომუშავებული საათი 11 გახდა. მაშინ დაერიცხება. უკვე ნახე და ნახე, პრემიაც დაერიცხა უკვე აქ. ანუ აქ ამან შეცვალა მთლიანად ეს და პლუს ხელფასიც გაეზარდა. კი, რა თქმა უნდა. თუ იგივე მაგალითად 11-ზე დაიწყებოდა, ნახე, უკვე არ დაერიცხო სერია, პრემიაც მოეხსნა და ზუსტად იგივე დარჩა ხელფასი, რაც იყო. ანალოგიური იქნება უკვე აი აქაც, ესე იგი აი ამას დაემატება. პლუს ეს და მივიღებთ აი ეს. ეს ახლა აი ნახე, აქაც შეგვიძლია ჩვენ ესე ხელით კი ავწეროთ ცალ-ცალკე. აი ეს. აი ესე და ესე ჩამოუყვეთ. აქაც არსებობს ესე იგი ავტომატური ესე ხელით ავწეროთ ყველაზე, იმიტომ რომ აი ლოგიკურია ახლა, ლოგიკური შეკითხვა გექნებათ რომ აქ 100 კაცი რო იყოს, ესე ხوار გააკეთებ, ნახე. მოდი ეს წავშალოთ. ნიშნა. არა, არა, უბრალოდ წავ. და მაგაც. არა, არა, უბრალოდ წავ. ნიშნით, ხო, ხო, კი. უბრალოდ ერთხელ გავაკეთებ, ნახე. აი ამას ხელფას დავამატებ მე პრემიას. და როგორც აი და მე გავანიშნავთ, ხო, კი, როგორც შევაბოდით და აცლევთ, კი. წამოვიღებ ქვემოთ და აბსოლუტურად ფორმულა რახან გადავამრავლე მე. აა, კი ბატონო. აი ხელფასი რაც ქონდა, მაგალითად აი ამას. იგივე დაურჩა, სადაც 0 წერია, ამას ხელფასები იგივე დაურჩა. უბრალოდ აი აქ თუ ქონა 2600 რაღაცა, გაუშვით და 2700 რაღაცა. პრემია რომელსაც ქონდა, იმას რაც ქონდა გაიზარდა 5%. კი ბატონო. აქაც ახლა შეგვიძლია ჩვენ პრემია პლუს ხელფასების ჩამი დავითვალოთ ხარჯი რაც არის, აი მთლიანად. აა ავტოსამს გავუკეთებ. აი ესე გამოვიდა აი აქ. ანუ ესე იგი ერთი ცხრილი ჩვენ ავაგეთ. სადაც ეს ყველაფერი მოკლედ ეს ყველაფერი გამოთვლები ჩავატარეთ და მე ნახეთ რომ ერთი ერთხელ გააკეთებ ამ გამოთვლას და თუ კი რამე შეიცვალა ავტომატურად მივიღებთ ცვლილებას აი აქაც. ეს რატო აქ ჯამი რატო მაქვს? არა. აქ კი არ უნდა მქონდეს ჯამი. აქ უნდა მქონდეს აი ეს ფორმულა გადამრავლებული. აი აქ. ჯამი იქნება აი აქ. აი ამის მთლიანი ჯამი. всё, აი ეს. აკაც რო თარში მოსახვედრი რო იყოს. ეს რაღაცას გავაკეთებ.
კარგი. აქამდე თუ არ გასაგები ყველასთვის, რა თქმა უნდა. ჯერ ფილტრაცია ვნახოთ, სანამ აი ინდიკატორებზე გადავალთ რაღაც. მაჩვენებლებზე ნახე ფილტრაცია როგორ ხდება. დი ამას ცოტა უკან დავწევ ახლა, გასარჩევი იყოს კარგად. ნახე. ხედავთ ხო ნორმალურად. აი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, ნახე. ფილტრაცია რა არის? აი ხა სათაური ზოლს თუ მოვნიშნავ, აქ არის ნახე ესეთი რაღაც. ფილტრი. ეწუთი. აქ არის ესეთი რამე. აი ფილტრი. აი ფილტრი. ეხლა ეს ფილტრი რა არის? რა ფილტრი გაუჩნდა ეხლა აი აქ ამას. ნახე. მოდი უფრო სხვა დავფილტროთ რამე. აი გამომუშავებული საათი დავფილტროთ მაგალითად. ნახე. ჩამოვწემ აი ამას. ეს საიდან გაუჩნდა ეხლა ეს ფილტრები გაუჩნდა აქედან აი. როგორც კი ფილტრს დავაწექი ქაქრა. როგორც კი შევედი აი და ფილტრს დავაწექი, ესეთი ჩამონათვალი გაუჩნდა. მოდი ახლა დავფილტროთ გამომუშავებული საათი. ჩამოვშალეთ. ნახე რიცხვები დაფილტრა. ან შემიძლია სელექტოლ რო წერია, ეგ მოხსნა ესი, ეს სელექტოლი და მოდი მარტო აი რამდენი ესა გამომუშავებული საათი, ანუ 10 საათი რამდენს რომ მუშავია. ოკეი, და მარტო იმას დამიტოვებს, აი. ორ კაც რომ მუშავია 10 საათი. ისევ შევიდეთ აქ და clear filter-ი მივცეთ, მაგრამ მე ხო ეგ არ მინდა, რა ქვია, მარტო 10 საათი, 10 საათზე მეტი მინდა. 10 საათზე მეტი ვისაც რომ მუშავია, ის მინდა, ნახე? ჩამოვშლი აი აქ number filter და ნახე, პირველი რა არის? equal toli. does not equal, არ არის toli. create ze მეტი. create zen or equal მეტია ან ტოლია, ანუ ამ ამის მიხედვით რომ დავფილტროთ less zen ნაკლებია, ნაკლებია ან ტოლია, between შორის, ანუ აი აქედან აქამდე რაღაცა შორის, ხო? ეხლა მე თუ equal მინდა, ეს იგივეა რაც აი აქ რომ მოვნიშნე, ხო? ნახე equal და ვეუბნე. ესე იგი გამიფილტრი რისი ტოლია, აი 10 საათის. ოკეი, დავაწყობი და აი მარტო იმას დამიტოვებს. მაგრამ მე თუ სხვანაირად მინდა მაგალითად, ხო, ნახე. create zen. მეტია, მეტია, ნახე. მიუთითებ აი აქ 10 საათი და ეს მეტყვის რომ ესე იგი 10 საათზე მეტი თუ არის. 10 საათზე მეტი თუ არის, დამიტოვეო, ნახე. ოკეი, დავაწყობი თუ არა. აი, ზუსტად ის დამიტოვა. რამდენ კაცს რომ მუშავია? 10 საათზე მეტი. ეს ფილტრაცია ძალიან დაგვეხმარება რა. ძალიან დაგვეხმარება ეს ფილტრაცია. ყველაფერში, არა მარტო გამომუშავებულ საათზე, ეს დავითვალოთ ხელფასი. რამდენი გაცემულა მაგალითად ამაზე მეტი, ან პრემია რამდენი გაცემულა ამაზე მეტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიხვდი? აი ეგ ვარიანტი არის. აი 10 საათზე მეტი არის სამკაც ნამუშევარი, აი. მაგრამ ჩვენ ხო 10 საათიანებიც გვინდა, ვისაც პრემია დაერიცხა. მაშინ ნახე ფილტრაციას როგორ გავაკეთებთ. number filter, ნახე, create ze or equal. მიხვდი? როგორც იქ if-ში ჩავამატეთ, მეტი ან ტოლიაო. ხვდებით ხო ამას? აქაც იგივე ვარიანტია, create ze or equal. მეტი ან ტოლია, ნახე? 10-ზე, 10-ზე მაქვს საუბარი, ხო? ოკეი. აი, დამიტოვა ის ხალხი, ვისაც 10 საათი და რა მეტი უმუშავია. გავიგეთ ხო? ნუ თავიდან რომ დავბრუნდეთ, აი აქ ჩამოვშლით. და აი აქ ვაკნით რა ქვია. დავაუკეთ. ეხლა შემდეგ, ეხლა ნახე აქ საუბარია არა გამომუშავებულ საათებზე. არავინ ნახე, მოდი ახლა დავითვალოთ ხელფასები. აი, თუნდაც ხელფასები ვთქვათ, რამდენ კაცს აქვს 3000 ლარზე მეტი ხელფასი სიტუაციაზე, ან 4000 ლარზე მეტი ხელფასი. ესე იგი number of filter, აი, ნახე. იგივე create ze მეტია. აი, მოდი მაგალითად 4000-ზე მეტი ხელფასი თუ აქვს ვინმეს თანამშრომელს, ხო? ოკეი.
აი ქონია, ქონია აი ერთ კაცს 4200 ლარი. ანუ ერთ ადამიანს აქ. არ გამოგზავნია? კაი, ვიცი, გამოგემზავნიათ ხოლმე. ეხა ნახე, ესე იგი ხელფასებზეც გავიგეთ, ხო? ეხა იგივე რამდენ კაცს უმუშავია მაგალითად, ან პრემია თუ აქვს ვინმე ვთქვათ, 150 ლარზე ნაკლები, აი პრემია. უკვე ამ შემთხვევაში ლესზეენ. ნახე, 150 ჩავწერთ. ეს ნიშნავს, რომ იმაზე ნაკლები თუ ვინმეს აქვს პრემია. აი ნახე, ზოგს საერთოდ არ აქვს და ზოგს ნაკლები გვიჩვენა, ხო? აი აგერ მაგალითად 132, 120 და ასე შემდეგ. აი აქედან უკვე clear filters მივცემთ და მივიღებთ აი. ანუ ფილტრაცია არის აი ეს მაგალითად. აქაც კიდე სორტირება ნახე, სორტირება. ეს რას ნიშნავს? ახლა მე მინდა მაგალითად დავალაგო ეს დავალაგო საათები მის მიხედვით, ან მაგალითად აი გამომშვებული საათი მინდა დავალაგოს დადობის მიხედვით, ხო? ან პრემია მინდა დავალაგოს დადობის მიხედვით, ხო? ჩამოშლი, ნახე, sort smalls and larges, ანუ პატარადან დიდისკენ. და რაც გაპრუნებ, აი გადალაგდა, ხედა? აქაც ნახე პერსონა 1 2, მე როგორ 7 მოდის, მიხვდი? ან მაგალითად დაკვითვის მიხედვით, ვის რამდენი დაეკვითა. აი ხა კიდე სხვანაირად გადალაგდა პერსონა 2 7 და ასე შემდეგ, ხო? ანუ სორტირებას მოახდენ იმის მიხედვით, რაც გინდა. ან პირიქით მაგალითად სორტირება ნახე, დიდიდან პატარასკენ. აქ თუ სხვანაირად გადალაგდა. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ აი ეს სორტირება ან როგორც ნახეთ არის ფილტრაცია. ნუ ეს კოლორის მიხედვით ჯერ კოლორები არა გვაქვს ახლა ჩვენ აქ. მე აქედან შეგვიძლია დავფილტროთ. ნომერ ან ეს მივხვდით, გავიგეთ, გასაგებია უკვე რაც ახსენე, იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ, თუ დიდი ცხრილი გექნება, ძალიან გეხმარება ასე ვთქვათ ეს სხვადასხვა რაღაცეებში. ზეგ რა შემდგომარეობს ეს ინდიკატორები, მოდი გავაგრძელოთ. ეხა მაგალითად მე მინდა რომ ვინც 8 საათზე მეტი იმუშავა, ფერი შეიცვალოს, ან მაგალითად ვინც 8 საათზე ნაკლე 10 საათზე მეტი იმუშავა, ან ვინც 10 საათზე ნაკლები იმუშავა, სხვა ფერი მიიღოს და ასე შემდეგ. ნახე, მოვნიშნავ ახლა მე ამას. შევალაია conditional formatting-ში. და ნახეთ, აი აქ არის ეს რაღაცა new rule, რაღაცა წესები უნდა შევქმნათ, ჩვენი წესები, ასე ვთქვათ. ეგრე მოვნიშნე ეს ყველა. შევედი conditional formatting-ში, new rule. აქ არის ესეთი რაღაც, ნახე, use formula. და ნახე აქ რაზე მაქვს საუბარი. თუ აქედან რომელიმე ნაკლებია 10-ზე, უკვე ნაკლებია 10-ზე, მოდი გავაწითლოთ, ვისაც 10 საათზე ნაკლები აქვს ნამუშევარი. ეს დოლარის ნიშნები უნდა წავუშალოთ და მე ამ დოლარის ნიშნებს გეტყვით რა არის ეს. ნაკლები 10-ზე, აი ფორმატში შევიდეთ. fill და აი წითელი ფერის შეფერილობა მიიღოს. ოკეი. და ოკეი. აი. ნახე. ვინაც 10 საათზე ნაკლები იმუშავა, წითელი შეფერილობა აქვს. გაიზარდა ამისის ანახე. აი ამან დაიწყო მაგალითად 10 საათზე მუშაობა, ხო? ისევ წითელია ჯერ. დაიწყო 9 საათზე მუშაობა. ნახე, ფერი მოიხსნა. პირიქით ამან შეამცირა სამუშაო დრო. აი 12-ზე დაიწყო მუშაობა, ნახე? პროსტორად ვთქვათ, აი რაღაც 11-ზე დაიწყო მუშაობა, 13 საათზე. პირველ საათზე, ნახე? აი 9 საათი უმუშავია და წითელ ზონაში გადავიდა. წითელ ზონაში გადავიდა, არ დაერიცხა წელწერია უკვე. შესაბამისად 0 დაერიცხა პროცენტი და ასე შემდეგ. მივხვდით, აი ესეც როგორ გვეხმარება, ასე ვთქვათ. გასაგებია ესეც? ეს ზან ესეთი. აი მაგალითად აკაც შემიძლია მაგალითად
ნებისმიერ სხვა რაღაცაზე გავაკეთო აი ეს იგივე ხელფასებზე მაგალითად, თუ ვინმე 4000 ლარს გადააჭარბა ხელფასს მაგალითად მაქსიმალური ხელფასის რაღაც მაჩვენებელი მივიღო და ასე შე ნებისმიერ რაღაცაზე შემიძლია ეს გავაკეთო მაგალითად. იგივე ჩვენ რო ეს მაღაზია გავაკეთეთ პროდუქცია თუ იყო რაღაცაზე ნაკლები, მოდი შეგაგვიციკლოს რომ აი უკვე პროდუქცია მილევადია, ანუ გამოილია და მოდი დაამატე, ანუ გაჩვენოს რომ პროდუქცია გამოილია, უკვე წითელ ზონაშია. და ესეთი რაღაც ძალიან გიმარტივებს ეს ყველაფერს. ანუ მოდი კიდე ერთხელ გავიმეორებ ამას, რომ ნახოთ თუ რაზეა საუბარი. ნახე. ესე იგი, უჯრები ვიტანო ჩაულები. ესე იგი, რა გავაკეთეთ? კიდე ყველა არ მოვნიშნოთ, ეხლა ჩვენ მოვნიშნეთ ყველა, ხო? უბრალოდ შეგვიძლია ერთი მოვნიშნოთ. შევიდეთ conditional formatting-ში, new rule, use for mul. ეუბნებით აი აქ, რომ თუ რომელიმე აქედან ამ ჩამონათვალიდან რომელიმე ნაკლებია 10-ზე, ეს დოლარის ნიშნებს უშლით. კიდე ერთხელ აღნიშნავ. აი აქ შევიდეთ ფორმატირებაში, აი ფილ განყოფილება არის ესეთი, შევსება ამას ნიშნავს და წითელი ფერი შეიძლება. ოკეი. ოკეი. ეხლა მე რეაქ ცოცხია, ეხლა არ შეიფერა ეს თითლად, იმიტომ რომ 10-ია და 10-ად ნაკლები არ არის. მე რეაქ აი ესეთი ფორმატ პეინტერია. ამას მოვკიდებ ხელს და ჩამოვატარებ ყველა. აი ის მან მიიღო წითელი ფერის შეფერილობა, რომელიც არის 10-ის ნაკლები. ეს ახლა შეიძლება რთულად მოგეჩვენოთ, და ამიტომ ჯობი ესეთი რაღაცა გააკეთოთ. მაგალითად, ყველა მონიშნოთ. შევიდეთ შემდეგ. აი აქ. აი აქ შევიდეთ. New rule. აა ეს ახლა რაღაც სხვა შეფერილობა მიიღო, თქო ჩამახსოვრებული ქონა რაღაც იქ. ასე გავაკეთოთ. ესე იგი ყველა გვაქვს მონიშნული. conditional formatting-ი, new rule-ი და use formula. შევიდეთ აი აქ და ვეუბნებით, რომ თუ რომელიმე აქედან ნაკლებია 10-ზე, ან შეიძლება მეტია 10-ზე გააკეთო და მწვანე ფერის შეფერილობა მისცე მაგალითად, რომელიც მეტია, უკვე შენზეა დამოკიდებული რა ფორმატირებას მოახდენ. აი აქ შევიდეთ და წითელი ფერი გავუკეთოთ. ახან ნაკლებია, აი ავტომატურად იმ. თუ კიდე ერთხელ აღნიშნავ, რამე შეიცვალა და ამან 9 საათზე დაიწყო მუშაობა, აქ ხუთი არ დაერიცხოს და 0-ია და წითელ ზონაშია. Enter-ს როგორც კი დააწვევი, აი უკვე 11 საათი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გავიგეთ, თუ კიდე რამე სხვანაირად შეგვიძლია აოხსნათ. ფილტრაციის ერთი მეთოდი დავამატოთ. ჩვენ ხო აქედან ფილტრავდით, აი მოდი შედარება გავაკეთოთ ახლა ნახე. ჩვენ ხო აქედან ფილტრავდით, რომ აი თუ რომელიმე მაგალითად ხელფასზე ავიღოთ, ხო მოდი. თუ რომელიმე მაგალითად რომელიმე დღის ხელფასი create zen მეტია მაგალითად 10-ზე, ის ხალხი დამიტოვე, ხო? და ნახე, ის ხალხი დამიტოვა, ვის ხელფასიც მეტია 10-ზე. დანარჩენი გააქრო. მაგრამ მოდი სხვა მეთოდი ვნახოთ, ახლა ნახე. მოვნიშნოთ აი ეს. ნახე. conditional formatting-ში იგივეა, ნახე, აი აქედან. create zen. და ნახე, მიუთითებ, აქ 120 ლარია ავტომატურად მითითებული და მხოლოდ ის 120 ლარზე მეტი რომელიც არის შეფერილი ის დამიტოვა, აი ორი. მაგრამ თუ მე აქ ჩავწერ 100. ნახე. 100 ლარზე მეტი შეფერილობა მიიღო. რა განსხვავება არის აქ, რომ აქ ყველას გვიჩვენებს, აბსოლუტურად ყველა გვიჩვენა. ისიც და ისიც. უბრალოდ შეფერილობა მიიღო და შეფერილობა შეიძლება აქედან შევცვალო მაგალითად აი ესე. მწვანე ფერი. აი ეს მაგალითად მარტო წითელი ტექსტი. და ასე შემდეგ რა. yellow ყვითელი და ასე შემდეგ. ანუ აი აქ ყველა დამიტოვა. რასაც ვეძებდი ისიც და რასაც არაც არ მინოდა. ეს კარგი არის პატარა ცხრილებისთვის, რომ ორივე შედავ აქ. მაგრამ თუ დიდი ცხრილი არის, რა თქმა უნდა ჯობია რომ მხოლოდ ისინი დატოვოს,
ასაც ვეძებდი, თუ ძალიან დიდი ცხრილი გვექნება რა. ესეც რომ გავითვალისწინოთ, ასე ვთქვათ, ანუ ბევრნაირი ფილტრაცია ერთი აქედან და ერთი აქედან, აი ერთი აქედან, აი ეს. გარდა მაგისა, ესე იგი, აქედან ვაკეთებთ სორტირებასაც. აა და ბევრი ვარიანტებია, მოკლედ რა. კარგით. აბა თუ კი ვინმეს რამე შეკითხვა გაქვს, შეგიძლიათ მკითხოთ და კიდე უფრო განმარტოთ.